ესე იგი 17 წლის წინ დავიწყე Toyota Center თბილისში მუშაობა. და ბაბუა ჩემი დილით გაცილებისას და სამსახურიდან რო დავბრუნდებოდი ესე შეგებებისას ყოველთვის მეკითხებოდა ზესტაფონური კილოთი. არ გამოჩნდა ჯიპი რამე, არ გამოჩნდა ჯიპი რამე. და დღეს ის დღეა, რომ გამოჩნდა ჯიპი რამე. და ეხლა მიმყავს ბაბუა ჩემთან ჯიპი. ნახოთ რა რეაქცია ექნება. შეხედე რა. კი. აბსი ვახარე აბა. და ჯერ. და და ჯერ. შენ გამაყარე მე ახლა რაც ვიცოცხლე მე ერთი მინდეს ვიცოცხლე.